ჩვენ ვართ რიგითი მოქალაქეებისგან შემდგარი მოძრაობა, რომლებიც ვაპროტესტებთ იმ პრობლემას, რომელიც ეხება სხვადასხვა ეკოლოგიურ პრობლემას. პრობლემას, რომლებიც გარკვეულად ერევიან ჩვენს ჯანსაღ არსებობაში იმ გარემოში, რომელშიც ვფუნქციონირებთ. ეს მოძრაობა არსებობს იმიტომ, რომ გააპროტესტოს და რაც შეიძლება მეტი მოქალაქის ყურადღება მიიქციოს გარემოს დაცვით პრობლემებთან მიმართებაში. ასევე ქალაქგეგმარებით პრობლემებსაც ეხება ეს, რადგანაც ეს არის კომპლექსური პრობლემა და ვთქვათ, მხოლოდ ერთი მშენებლობით არ იფარგლება. ასევე მინდა ხაზი გავუსვამ, რომ ჩვენ ვართ მოძრაობა, რომელიც არის სრულიად აპოლიტიკური, ანუ არანაირ პოლიტიკურ პარტიას არ ვუჭერთ მხარს და არ მივეკუთვნებით. ძალიან ხშირად არის პრეტენზიები და კითხვები ამასთან დაკავშირებით და ამიტომ ხაზის გასვლა მინდა, რომ ვართ სრულიად აპოლიტიკურები. გვაქვს Facebook გვერდი, პარტიზანული მებაღეობა თბილისი, სადაც შეგიძლიათ უბრალოდ მოგვწეროთ, იყოთ აქტიურები, იაროთ აქციებზე და შემდეგ შემოგვიერთდეთ. ანუ ძალიან მარტივია, უბრალოდ თავის ნება, სურვილი და დროის ქონა იმისათვის საჭირო, რომ ჩვენი მოძრაობის წევრი გახდეთ.